Çemendet mindet erilis zorat gagebada axsna aravis şeezlo. Estidi saydumlo xmirtmam xoludme. Ertaderts gamandoda xalqtan çeşmaritebis mkadageblat momitzoda. Es sitqobi ekutnis kats, uramlisodats iegoveloba ubralod veri arsebebda. Amasve kadagebda qvela eretikosi. Magalitistvis gnostikosebi ariozi, vinc ki sakutar tavs xtis cinasrmetqola tsarmoachenda. Katsi romelmas dazera bibliis ganmartebata şvit tomeuli, imis miuxedavad rom aritso da artserti bibliuri ena arusavlia saxtvismetqolo skolashi aritsnobda filosofias da mkholot 3 klasis ganatleba khonda miqebuli tavis uvitsobas gabeduli rexianobit uketebda kompensatsias Charles Russell-i tavis mimdevrebs ashinebda rom tu romelime matgani sheqvetda misi ganmartebebis kitkhvas da ushualot biblis shesavlas daiqebda autsileblat umetsrebis tsqdiatchi moekceoda da pirikit tuki adamians ertkhvelats areknebodo tsaketkhuli tsminda tserili da mkholod Russell-is ganmartebebiti khemzvanelebda maradeus sinatleshi moekceoda radgan cheshmariteba romelsats me gauqebt gamotskhadebita da sizmrit ar mimighia es ghmertis khmit meuqa romelits tavad movismine. Atasura samutte tsxrametsels man daarsa jurnalis Sionis Sagushago Koshki da Kristes Matsne. Es iqo pirveli bechduri organo Iehovas momavali motsmeebis, romlebsats mashin es saxeli jer kidev ar ezodebodat. Upro metits, tavad matma ideologma araperi itsoda khtis saxelis Iehovas shesakheb. Es saxeli 1925 tsilidan chndeba, tumtsa ki misi mimdevrebi sakutar tavs khshirat etsina aghmdegebian. Imave jurnalshi sheizleba amoikitkhot. Bibliis ghmerti usakhe ან არ არის გადამწყვეტი როგორ გამოვთქვამთ ღმერთის სახელს ამავე დროს სხვა ნომერში ისმის მოწოდება საგუშაგო კოშკის ძირითადი დანიშნულებაა მსოფლიოს წარუდგინოს ბიბლიის ღმერთის სახელი იეღოვა მათე სწავლებით ღმერთის სახელი იეღოვა არის ერთადერთი სახელი ღვთისა რომ და ვთქვათ მიიჩნევა რომ ამ სახელს სხვა დანარჩენი რელიგიები და სარწმუნოება არ ღებულობს. თუმცა არსებითად ძველი აღთქმის წიგნში სწორედ გადმოცემული არის სიტყვა იეღოვა არ ასეთი სახით როგორც დღევანდელ დღეს ასენი იეღოვლები ხმარობენ არამედ მაშინ იწერებოდა მხოლოდ თანხმოვანი ასოებით და ჩაწერილი არის ასეთ მხოლოდ თანხმოვნება ღ ვ ღ რომელიც კონსონანტური დამწერლობის გამომდინარე არის დანარჩენი ხმოვნები იწოდნენ მხოლოდ მათ ვინც წაიკითხავდა ან ვინც კითხულობდა რელიგიურ წიგნებს და აქედან გამომდინარე ზუსტი გადმოცემა არ არის ცნობილი თქვა როგორ ეკითხებოდეს თვითონ ბერძნულად ეს რო ნახოთ ჩაწერილი არის და გადმოცემული არის როგორც მე ვარ რომელი ვარ აი ასეთი სახით გადმოვიდა ესე იგი სიტყვა ღვღ ესე იგი რაც არის ძველი ათქმის ებრაულად ჩაწერილი გადმოტანილი არის როგორც მე ვარ რომელი ვარ ესე იგი ეს ნიშნავს მე ვარ არსი მე ვარ მყოფი ესე იგი ყოველთვის არსი მე ვარ და ესე იგი მარადის ვარ ესე იგი ეს ნიშნავს რომ მას დასაწყისი არ აქვს ისე როგორც ქნადობას ესე იგი შექმნილ სამყაროს არამედ ის დროის მიღმა არის და ყოველთვის შემოქმედი თავად თვითონ არის აი ამ სახელში აი ამ სიტყვაში გადმოცემული არის უფლის ერთ-ერთი თვისება ესე იგი მარადის მყოფობა და ამიტომ თვითონ მოსეს მიერ ჩაწერა ხდებოდა იმდენად რამდენადაც მას შეეძლო აღექვა უფალი და ამიტომ ხდებოდა ამიტომ მოხდა ასეთი სახით ჩაწერა თუმცა სხვა ადგილებში უფლის სახელი სხვა სახელებიც მოიხსენიება როგორც არის ადონაი უფალი ელშადია საბოთ უფალი რომელიც ასევე ღვთის გარკვეულ მდგომარეობას გადმოსცემს სახელწოდება იეღოვას მოწმეები ღვთის სიტყვას ეწინააღმდეგება, რადგან ერთადერთი სახელი, რომელიც ქრისტეს მიმდევრებს ჰქონდათ მიცემული, იყო ქრისტიანები. საქმე მოციქულთა აცხადებს, მთელ წელიწადს იკრიბებოდნენ ეკლესიაში და ასწავლიდნენ დიდძალ ხალხს. ანტიოქიაში მოწაფეები პირველად იწოდნენ ქრისტიანებად. სახელწოდება მოწმეები, როგორც ჩანს, იეღოველებმა აიღეს ძველი აღთქმიდან. ესაიას წინასწარმეტყველებაში ვკითხულობთ: „თქვენ ხართ ჩემი მოწმეები,
მოწმენი ამბობს უფალი და ჩემი მორჩილნი. ძოლახტკმაში მოწმეები წინეს წარმეთყოლებს ეწოდათ, რომლებიც ღვთის სახელით ქადაგებდნენ. ცოტა ქვემოთ კი ვკითხულობთ. მოგაკვდინებთ უფალი და თავის მორჩილთ სხვა სახელს დაარქმევს. ეს წინეს წარმეთყოლება ახალ აღთქმაში აღსრულდა. ქრისტეს მიმდევრებს მისი მოწმეები, ანუ ქრისტიანები ეწოდათ. თავად მაცხოვარმაც მოციქულებს მოწმენი უწოდა, ოღონდ არა იეღოვასი, არამედ თავისი. ამის შესახებ თავად მაცხოვარიც ამბობს ერთ-ერთ მიმართვისას ებრაელებთან, რომ ეუბნებიან მას, რომ ვინ არის ის, ასეთი სიტყვებით პასუხობს, რომ მე ვიდრე აბრაამამდე ვარ, აი ესე ეტყვის, არ ეტყვის წასული ფორმით, რომ მე ვიყავ, არამედ ეტყვის მე ვარ, რომელიც ნიშნავს მე ვარ, რომელი ვარ. ესე იგი მაცხოვარმა სწორედ რაც მოსემ თქვა, რომ უფალი არის მარადის მყოფი, სწორედ მაცხოვარმა დაადასტურა, სწორედ ის არის, რომელიც მოსეს ესაუბრებდა, ვისაც ჰქონდა შეხება მოსესთან, აი სწორედ ის არის. სწორედ ქრისტიანობა განმარტავს, თავად მაცხოვარიც ადასტურებს, რომ ქრისტიანობა არის სწორედ ჭეშმარიტი სწავლება, რაც მასში არის დაცული, არის შემოსტარი სწავლება. ასე რომ ქრისტიანები არათუ უარყოფთ ღვთის სახელს, ან რამის ვამატებთ, ან ვაკლებთ, არ პირიქით, სწორედ ჩვენ ვინახავთ, ჩვენ გადმოცემთ ადამიანებს სწავლებას და აუცილებელია, რომ ეს ჩვენი ადამიანები, ეკლესიის წევრნი, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც ძალიან მდგომარეობაში იყვნენ, შეიყვანეს გარკვეულმა სწავლებებმა და უბრუნდნენ თავის წიაღს და მიიღონ ის სწავლება, რაც არის სწორი სწავლება, რაც არის ჭეშმარიტი სწავლება.